ეს შეიძლება იყოს გამოყენებული როგორც ზეწოლა და შეიძლება მათ შორის რაღაც კორუფციული გარიგებების წყაროც გახდეს. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის არასწორი მიმართულებით გადადგმული ნაბიჯი. ჩვენ წინაწლებში პირიქით ტენდენცია ჰქონდა რომ მაქსიმალურად სახელმწიფო ბიუროკრატია შეგვემცირებინა და სახელმწიფოს ფუნქციები შეგვეზღუდა ბიზნესთან მიმართებაში, რომ ბიზნესი ყოფილიყო რაც შეიძლება თავისუფალი. ნებისმიერ შემთხვევაში თუ კორუფცია რომც არ გაჩნდა, ზეწოლა რომც არ მოხდეს, ბიზნესისთვის ეს არის სიგნალი, რომ სახელმწიფო მიდის უფრო მეტი რეგულირებისკენ, ასოთ იმისკენ, რომ მიდიოდეს ნაკლები რეგულირებისკენ, რაც ბიზნესს ათავისუფლებს, არის ცუდი, იმიტომ რომ მათ შორის უკავს ინვესტიციებსაც და შემოსათ ეკონომიკურ ზრდასაც და შემდეგ. ეს არ არის ერთი ნაბიჯი, ასეთი ნაბიჯები უამრავი ვნახეთ ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში და ამის გამო ის პრობლემები ეკონომიკაში რაც. Thank you.